ღმერთი ჩვენშია მოგვიწოდა და ისევ სამშობლოს ბედზე ჩაფიქრდა. ამპარტავნები ნუღარ იქნებით გაილურსა და თავი ჩაქინდრა და საქართველოს როცა უჭირდა, გვერდით გვედგა კვლავ სიკეთით გვმოძღვრავს, ყოველი სიტყვა რჩება ფუჭიღა, თუ გულში ისევ სატანა გმოსავს, სულიერ მამას კვლავ დავუჯეროთ, გვერდით ილია მეორე გვიდგას, ისევ გავიქრობთ შორეულ ვარამს და გავიქარებთ წარსულის დიდ დარდს. 9 აპრილს ხატად ილია გვყავდა, აფხაზეთის ომს ილია კრთება, დანთებულ სანთელს მოხსნეს მათ ალყა, კვლავ რწმენით მოდის ეს გამარჯვება, აგვისტოს ომში ისევ ილია, ასე მოვედით სიმწრით აქამდე, ერი ხომ ხედავთ გადაღლილია, დროა წინ მსრბოლი მიზნით გავქანდეთ, დროა ვიპოვოთ ის ნიჭი, რასაც ჩვენი ილია მეორე ამბობს, რაც ინახება ყოველ ქართველში ნუღა, ვზარმაცობთ, ვიქრქმევდეთ მნათობს, სიყვარული კი ღმერთია გესმით? ამას გვიქათის ჩვენ პატრიარქი, ბოროტი ისევ საზრდოობს გესლის კეთილმა, შთანთქა ხო აქ ტირანი, ტოლერანტობა კვლავ შეიყვარეთ, გიყვარდეთ მოძმე როგორც სიკეთე, გაჭირვებული შინ შეიფარეთ და სიყვარულით ისევ იფეთქეთ დიდხანს. ილია მეორე გვყავდეს, საქართველო კი კვლავ ერთადაა, ასე იქნება ის ერთი რადგან ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანაა.